საქართველოს უზენაესი სააპელაციო საქალაქო რაიონული სასამართლოების ადმინისტრაციული საქმეების განხილვა მოსამართლეებთან საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა გაიმართა. კენჭისყრის პროცესში საარჩევნო ტექნოლოგიების დანერგვისა და გამოყენების პროცესის შესახებ ინფორმაცია მონაწილეებს ცესკოს თავმჯდომარემ მიაწოდა. საუბარი შეეხო ტექნოლოგიებზე მორგებული შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნის საკითხს, ადამიანური რესურსის გაძლიერებას, უპრეცედენტო ინფორმირების კამპანიას, ეტაპობრივად ჩატარებულ საპილოტო არჩევნებს და ელექტრონული არჩევნების სამართლებს მოწესრიგების საკითხებს. წარმოდგენილი იყო საარჩევნო ელექტრონული აპარატურაც. მონაწილეებს საშუალება ჰქონდათ პრაქტიკაში ენახათ მათი მუშაობა. სამუშაო შეხვედრა საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდისა და ევროპის საბჭოს მხარდაჭერით იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან თანამშრომლობით განხორციელდა. ჩამოყალიბებული კარგი პრაქტიკის ფარგლებში ყოველი არჩევნების წინ ჩვენ ხვდებით სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებს, სადაც მათ უზიარებთ ინფორმაციას იმ მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებებისა და მოწესრიგების შესახებ, რომელიც უკავშირდება როგორც დავების განხილვისა და გადაწყვეტის საკითხებს, ასევე სხვა იმ საკანონმდებლო მოწესრიგების საკითხებს, მათ შორის ტექნოლოგიურ ინტერვენციას. ვიღებთ ამომწურავ ინფორმაციას იმ ტექნოლოგიური ინტერვენციების შესახებ, რომელიც მოქმედი კანონმდებლობის ცვლილების და ზოგადად ტექნოლოგიური პროგრესის შედეგად ინერგება საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში, რაც აისახება ჩვენზე როგორც ამომრჩევლებზე პირველ რიგში და მეორე უკვე საარჩევნო დავების განხილვის დროს როგორც მოსამართლეებზეც, იმიტომ რომ ეს ცოდნა ტექნოლოგიური მიღწევების შესახებ, მათი იმპლემენტაციის შესახებ არის აუცილებელი იმისთვის, რომ საარჩევნო დავა სწორად გადაწყვიტოს ყველა მოსამართლემ.